across the neck, so you could have popped that. Beautiful. That's what I'm talking about. Was his big mistake. Fight for Georgia. Absolutely. Thank you to Kutateladze, Midromovita, UFC Fight Night, Austin, Texas, Qatar versus Emmett. Magram Chuen Raguain Edisips Romina, but Kutateladze, while I'm with Sitmara Chuen Raguain Edisips. Urib Zola at home, and Sakutrevit. I'm Cartaze. Irwell Liknava, Gasnit Zola. Telkartis and Pala Zadra Sitskava, Sakartulu, she said, was Irwell Satik, Magro Sagamusira and Tormedia with the Meure, Ukwe main card Zik Neva, Albert Sadrat Sam Yutrisatishem, the Magbuzolis Merera, main card Guramista is Magulo, Spirul Dolidze Zolos, Sneeze cards, the Mereb Zolos Gurami, or you suck mode the Kargi Mutina of the Grouse, maybe Tolero Guram super toward the Auxakme, Stelis Turat, Vidre Romans, Magram, Klanovashi, Zolab Zolar at Kmondada, or Vishen Tovashi says that it's absolutely das or Muzdata or as percent any serious lobby professionalism, Mr. Dakurabit from the Midgoma Sakmans at Kmonda. Olo Chatteritz Mere. Tiskmis Olrit Sotsuta, Rasmuipova, Chen Bijavis Motina, they gave the tape, well, first Maximal Gado headed down. Again, I'm going there with Zahira. Shabbat, Anu, Ahmed, Hormetsad, the prelim, maybe the diet, but Irueli Tuara, Meorebzo like Neva Romani, so Tapologisak, Meorebzolada. Kides Hogwardesak, Irobzola, Numokleta, who be tormented. Oh, UFC. UFC's website is a pirouette of dollar monishnul. UFC's website for when do we do the topology? Roman Colaferizus that's a real. Arna Hotra. On Anutormet in them that Hunda we got the Meore Bzola like Nevan Tower card as a Gura Mista, Nudi Hameguelis, Gateneba at Kmonda. Sana Magazagada, all the things I would say with Jer breaking news who are the Gagoga Ganguahila, two Pira Mazagada with it. Kaze Sherki, the Shokshi or Siharulit. Goni Martla Guerisa, Miskmam in Dodaro, Sakartolos, Historia, Shikwalaze, Magali, Donis, Brzola, Ikneba. I fingers crossed, Reza Hiana. Imitro Germato Mola Paragebari, Mola Paragebari, UFC, Ora Samosa Tramet is Twist, Mand Main Event, Ikneba, Leon Edward Zita, Kamaru Usman, Anu Tawari. Zola Arari is Fight Night Roy Osikneva, the main event, Magram. Albert. Was Sudi Ratuari. Sami Roundi, then. Oh, that's Rokuti Roundi was Talian Kaikneva, the Merabistis, Magram. Rogos Tan Rogos with a hit, no. Now it's Jer Adre Armin Daza, Nala Parakida, Rowitz Mere Dro Ikneba, Pizia Lura Tukwe, Magram Gonik Argat Midis Sakmera, and a real Halwan. Gamua posta, a super agasas nishnausta, uke chatterilitari ra, mashi, topology, pending is outra. Aqua dowsing of this show, a show, Warsevus, Titila Dari, Meravis Damsa Hureva, Dormaganga was in 2020. Romi, Shenu, the Daxuai, Minata Gasa, bro, Jose Aldo Zera. I. Erti episodi gwinda imtoro Jose Aldo imsakhurebs ra legenda katsi da magis bzolebs ro shekhedo su okros kamrebi uzeria gwerdze ra ramdeni titulis bzola khonda da ravi qela mitsis dan rtulia emotsiura da eseti atkomda moharuli vichnebi merabs to eget bzolas da umishnami da atkomda magas gushematkeo ratkomda rasisulelia magram Emotional story, or just Aldo get legend. I'm Denny Celi champion. You am Denny Hani Ukur of the Magis Zolusta. Reshen Tana Mulestan, Ahlobulstan, Zola, Nishneva, I get legendas from the Sata. I had Nick Diaz, so the Nishnos, Cartwells and Zola, and Frankie Edgar Stan Rachuba, Mirabs, Giuik Nevada.
ესენი განსაკუთრებული მებრძოლები არიან და როდესაც შენ თანამეგობრულებს ებრძოლებიან რთულია ძალიან ემოციურად ხარ ცოტა არეული და მაგრამ თავარია მოვიგოთ გუშინ როგორც გითხარი ეს ბრძოლა ამ ბრძოლის მოგება ჩვენთვის იქნება იგივე დაახლოებით რაც შავკანიანებისთვის იყო ობამას გაპრეზიდენტება რა ანუ ხოთები რა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლაა ეს და აბა წინ გამარჯვებისკენ აი, გადავიდეთ ახლა. გადავიდეთ. და რომანისელის კავკასიელს Dark Knight არის ესეთი მეტსახელი Kyle Dokus-ისთვის, რახან უყარს ეგილეთი ძალიან. და არის საკმაოდ ძლიერი grappler-ი და კარგი დგომში ასევე, ხო? ხო, მაგრამ ჩემი აზრით იმის შანსი რომ რომანი ყა და საბმიშენოს კაილ დოკასმა არის მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ თქვა რომანი ძალიან დაიღლება და პარტერში წავაბრძოლა აი ძალიან დაღლილ რომანს ჩემი აზრით ეგ აი ერთადერთი შანსი ეგ არის რომ მაგან რამე დაარსიან რამე სხვა საბმიშენი გაუვა სხვა შანსი მაგას პარტერში არ ამგონია კონდეს რომანთან მაგის შანსი უფრო არის დგომში თან ცაცია ცოტა ეთანხმები კი ცაცია თან საერთოდ არ აქვს ნოკაუტი კარიერაში ახ ხა 11 და 2 არის და 9 ის აქვს submission რა და კიდე ის არის საინტერესო და მაგაზე ვისაუბროთ რომ აი ორი grappler-ი რო ხდება ერთმანეთს ხშირად არის ხოლმე ძალიან რომ დგომში ჩატარდება და აი თუ მართლა დგომში ჩატარდა აი სამი რაუნდი თუ ძირითადად ნუ არ ამგონია იმიტომ რომ მე მგონია რომ გადაიყვანს მაგრამ პარტერში გადავა, მაგრამ აი დგომში როგორ შეადარებდი? აქ თუ პარტერი წავიდა, ხო, იქნება ჩემი აზრით გურამის ინიციატივით. სხვა შემთხვევაში არ ამგონია კაილ დოკასმა პარტერში გადასვლა თვითონ მასახნას რა. და დგომს რაც შეეხება, ნუ სისტრაფეში უპირატესობა აქვს სამწუხაროდ ჩვენს მოძინააღმდეგეს. დარტყმის ძალაში ჩვენია აბსოლუტურად ჩვენს მხარეზეა ოპერატესობა და ერთი კარგი კრეკი რო გაუკეთოს გურამმა შეიძლება იმის დიდი საშიშროება რომ ნოკაუტს გააკეთებს დოკასი ხო ისტორიიდან და ფაქტებიდან გამომდინარე არ არის მაგრამ სისტრაფეში აქვს ოპერატესობა შეიძლება ცოტა ტექნიკური ოპერატესობას კონდეს დგომში მარცხენა ხელის სეტაპებს კარგად აკეთებს, აბრმავებს სხვადასხვა კომბინაციებს და მე მარცხენას საკმაოდ სწრაფად იქნებს, მაგრამ ჩუბია და ხელი მოხვდება უეჭველი შენ შენს და შენ თუ დარწამ შენც მოხვდება და გურა არ ვიცი რამდენად აიტანს რომანის ძიმე ხელს ეგ რა. მეტრო რომანს არა ამ ძალიან ძიმე ხელი აქვს ამ წონაშიც და უფრო ერთი წონით მაღლაც რა ძლიერი დარტყმები აქვს ხელი ფეხი მარჯვენა ჰაიკიკი არა მარჯვენა დარტყმა კორპუსი ალბათ კარგი იქნება მაგრამ მაგ დროს უნდა უფრთხილდეს მარცხენა კაუნტერს მარცხენა ხელიდან კაუნტერს და სტრაფად უნდა გააკეთოს ეგ ან არა სტრაფე რომანის ძლიერი მხარე არ არის სამწუხაროდ ამიტომ უფრო ალბათ დაფაროს უნდა თავისი ყველა დარტყმა კარგად მაქსიმალურად დაკარგად იმიტომ რომ კაუნტერზე ის წამოვა ძალიან სტრაფად და როდესაც რომანი შეუტევს დგომში მაგ დროს ადამიანი ყველაზე მეტად არის ღია აქეთ მიიღოს ეს რა ქვია შეტევა და დარტყმა და ამიტომ ძალიან ჭკვიანურად მიმოქმედოს დგომში ძალიან ჭკვიანურად პარტერში მაქვს იმედი რომ ვიცი და კი დარწმუნებული ვარ ფაქტურად რომ არ უნდა შეეშალოს წესი ბევრი რამე და ან საერთოდ არაფერი მაგრამ დგომში უნდა იყოს ფრთხილად იმ თვალსაზრისით რომ კაუნტერები არ გაუშვას ბევრი პირველ ნომრად თუ იმუშავებს და სავარაუდოდ პირველ ნომრად იმუშავებს რომანი იმიტომ რომ ის სტრაფია ძალიან და ანუ მაგიტომაც უნდა ნუ დაფაროს უნდა კარგად თავის შეტევა რაღაცა სხვა რაღაცით რა სანამ იმას გააკეთებს რასაც რეალურად უნდა რომ გააკეთოს დგომში რა შენ როგორ ფიქრობ გააჩნია როგორ შევა რა რომანი რა როგორი
გეგმით ახლა თვითონ როგორც იძახის ნუ გეგმები ყოველთვის იცვლება მაგრამ აი ახლა რომანის ბოლო ბრძოლა რო აიღო რა შეუძლია მე ვფიქრობ რომ იგივე სტილით გააგრძელოს რა ძირითადად grappling-ით თუ გააგრძელებს ძალიან ნაუ ახლა ძალიან მარტივად არ ამგონია მაგრამ შეუძლია 3 რაუნდიანი გადაწყვეტილება კონტროლით და grappling-ით რას ვფიქრობ ყველაზე ნაღდი რომანისტვის ალბათ იქნება კედელთან ახლოს მოქმედებაში გაატაროს ტელევიზორი რა უმეტესობა ბრძოლის რა კედელთან ახლოს წნეხი პრესინგი და ნუ ფინიში თუ იქნება ფინიშზე ესაკნას რა ქვია ფინიშზეც იმუშავოს რა არის ის რომანისტნაირი ხალხისთვის ფინიში დგომში უფრო ადულად მოდის ვიდრე პარტერში იმიტომ რომ ძალიან ძლიერი დარტყმა და ნებისმიერი დარტყმა შეიძლება აღმოჩნდეს ბრძოლის უკანასკნელი მთავარია რომ მიიწვდეს მისამართს რა დარტყმა მაგრამ პარტერში უკვე სხვანაირად და უფრო საქმე პარტერში დიდი ხანი ჭირდება მითუმეტეს MMA-ში რაღაცა submission-ი რომ მიიყვანო ბოლომდე რა. ეხა ground and pound-ი ჩვენ რომანისგან ისეთი არ გვინახავს, რომ ეხა ამ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამ ბრძოლაზე თქვათ, რომ აი შეიძლება ground and pound-ით მოუგოს, არ ყოფილა ჯერ ეგეთი ground and pound რომანისგან, მაგრამ დასვენებულზე ცოტა მოწყურებულზე როგორი მოქმედებს პარტერში ეგეც კაც მას შეიძლება submission-ებზე აღარ წავიდეს და უფრო punishment-ზე და ზიანზე წავიდეს რა. რომანის და გურამის შემთხვევაში ინტერესი მკლავს ძალიან თან, იმიტომ რომ დიდი ხანია უკვე ამათი ბრძოლები არ გვინახავს. დიდი ხანი გავიდა საკმაოდ და მაინტერესებს. სხვა სხვა ყველაფერს დავიდავალებოთ, რა სიზამენ როგორ იმოქმედებენ და ესე შემდეგ რა. ხო და რომანის დიდი ლეიოფი გამოუვიდა რა იმასთან შედარებით, დოქასის შედარებით რა და საინტერესოა, ნუ ამდენ ამ პერიოდში, ნუ რა თქმა უნდა, განვითარდებოდა. და როგორი ხო როგორი mind state ექნება რა თვითონ რა როგორი აგრესიით გამოვა რა აი მე მენატრება და მინდა და სულ მახსოვს რომანის ბრძოლები რომ აი სასტიკად მთავრდება რა მაგრამ წინააღმდეგი არ ვარ და ძალიან გამიხარდება რომ აი ბოლოს სტარაპოლის რო მოუგო ეგრეც მოიგოს რა რა თქმა უნდა ჩემთვის მოგება მაგრამ არ ამგონია ეგრე მოიგოს ახლა ამჯერად უკვე ნუ ნახოთ და კიდე ერთი საინტერესო ფაქტი არის რომ 4 ბრძოლაში რომანი არასდროს არ იყო ანდერდოგი რა და მაინც და მაინც ეხლა ყავთ moderate underdog-ა თითლება რა და რა ნახეს დოქაში უბრალოდ დოქასი უფრო აქტიური იყო და დოქეს უფრო კევინ ჰოლანდსთან აქვს ნაჩხუბი და კიდე ერთი ანუ უფრო მეტი high profile ბრძოლები უფრო მეტი აქვს და ალბათ მაგიდან გამომდინარე რა თან რომანის ბოლობძოლა იყო, ну, არ იყო მცად ესეთი action packed, ხო? და ალბათ აქედან გამომდინარე ესე გადაწყვეტეს, მაგრამ თუ გინდა ზოგჯერ თქვა, თუ ხარ მოწყენილი, თუ ხარ ცუდ ხასიათზე, თუ ეძებ რაიმე, აი, თქვა, ჩარტე Netflix-ი ვერაფერი კომედია ვერ იპოვე, და რაღაც გინდა რაღაც გასართობი ნახო, ხო? და აი, გაიმხიარულო ხანდახან თავი, ხო? ყველაფერსო თავი დავარო, ვერაფერი თუ ვერ იპოვე, ხო? ბოლო-ბოლო ყოველთვის შეგიძლია გახშეხვიდე იმაზე, რა ქვია, ჟურნალისტების ფორუმებზე და ნახო თუ იმაზე, რა ქვია, ან კაზინოების ბუკმეკერების საიტებზე და გადახედო ვინ არის ანდერდოგი და ვინ არის ფავორიტი ხანდახან ბრძოლის წინ რა და ძალიან გაგამხიარულებს ხოლმე. ან რენკინგებს გადახედო შეგიძლია. ანუ მაგრაღა დაობენ ეგენი რა, ძალიან მაგრაღა დაობენ. კი, მაგრამ ძირითადად სახლი იგებს ხოლმე რა. ნუ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, რა თქმა უნდა, გეთანხმები. მე პირიქით მიხარია ხოლმე, უფრო მისწორდება, რომ ჩვენ ვართ ანდერდოგები და ვიგებთ მაგას რაჯობია. სახლი რატო იგებს, გითხრა? იმიტომ რომ სახლის თაბაშია. იმიტომ რომ ვინც დებს, იმათ უფრო ნაკლები ისა აქვს რა, ცოდნა და ხშირად ტყუა, რომ სახლი იგებს, მაგრამ ჭკვიანი ხალხი ყოველთვის იგებს. სახლი იგებს, იმიტომ რომ მასიურად ხალხმა არის რასაც აკეთებენ თამაშის დროს. კი. კი და ამათ ეხა გამარჯვებული დოქესის და რომანის გამარჯვებულიც უკაკუნებს რა top 15-ს რა. ეხა იქნება უკვე მეოთხე გამარჯვება რო დავამარცხებ დოქეს რა.
და დოქოსი ითვლება უკვე უფრო მაღალ მაღალი დონის მებრძოლად რა, ვიდრე ახლა სტარაპოლი და იბრაგიმოვი, რომელიც აღარ არის UFC-ში, ხო? მოკლედ ძალიან მელოდებით და წარმატებები გამარჯვება რომანს the Caucasian. Let's go. და მომდენო ასევე რაც ბოლოს ანრიულო რაც იქნება იმ შაბათს და იმედია უკვე რომანის გამარჯვების შემდეგ ნერვიულობა მოგვიწევს. გურამი კანი კუტათელაძე დამირ ისმაგულოვის წინააღმდეგ. ხო, ცოტა რთული დასაჯერებელია, როგორც იქნა დაბრუნდა. მაგრამ გურამს იმდენი ბრძოლები აქვს ჩატარებული, ჯერ კიდე ბავშვობიდან მოყოლებული, ხო? შეიძლება კარგიც იყო, რომ დაისვენა ცოტა ორგანიზმა რა. მაგრამ ეხა ისიც ფაქტია, რომ ადამიანის ყველაზე მეტ ზიანს ვარჯიშზე იღებს და ამ ორი წლის განმავლობაში ამან რამდენი ვარჯიშა, დედაკაცმა არ იცის რამდენი ტრამვის გამო გაუსტა, რამდენი ვიზის გამო, თუ რის გამო, მაგრამ იმედია ცოტა დაისვენა ორგანიზმა, კაი კონდიციაშია. თუმცა იმას თუ გავისვალისწინებთ, თუ როგორ გამოიყურებოდა short notice fight-ზე ბოლოს, როცა იბრძოლა UFC-ში გურამა, ეხა full camp-ით, რა ვიცი, მე მგონი რაღაცა განსაკუთრებული უნდა ვნახოთ. მაგრამ ფაქტი ისაა, რომ გურამს უფრო რთული მოწინააღმდეგე ყავს ვიდრე რომანს ახლა რა. ერთიკიდან გამომდინარე, რომ 155-ში ზოგადად უფრო დახვეწილი და ესეთი მებრძოლები არიან, ზოგადად თვითონ წონით კატეგორია უფრო რთული. ერთ-ერთი თუ არა ყველაზე რთული კონკურენტი კატეგორია UFC-ში რა და ტალანტით დახუნზლული, ასე ვთქვათ. ხო და კიდე რა შეეხება მოწინააღმდეგეს, ცოტა მურტალი მოწინააღმდეგეა სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ არაფერში ისეთი განსაკუთრებულად, ანუ შეიძლება აი ერთი სკილი მეორეზე ოდნა უკეთესი კონდეს, მაგრამ როგორც ისეთი ერთი მაგარი რაღაცა რო კონდეს და დანარჩენი ნორმალ, ეგრე არა, ანუ ყველაფერი მიქს მარშალ არტისტია რა, ყველაფერს მიქსავს, ეგ არის მთელი მაგისი სტილი, აი ყველაფერს მიქსავს ერთმანეთში რა. მაგრამ აი ეგ არის მთელი ამოცანა ეხა გურამისი რა. მაგრამ და მე რას ვიზახი ხოლმე, ყოველთვის კარგია პირველ რაუნდში დაიწყო ერთი ტეიქდაუნით, მე რო ჩაუძინო შენს მოწინააღმდეგეს თავში, აბა მომდენო ტეიქდაუნ როდის მოვა, მოვა თუ არ მოვა და გამოცნობაში რო ყავდეს. მაგრამ ჩემი აზრით გურამი, უბრალოდ გურამმა რაც არ უნდა ქნას პირველ რიგში თავარი, რაც ქნა მაგან გამბროთთან, ალბათ თვითონაც დამეთანხმებოდა ეხა აქ რო იყოს, ალბათ იქნება ადრე თუ გვიან აქ ჩვენთან ერთად იმედია, მაგრამ აქ რო იყოს დამეთანხმებოდა ალბათ, რომ პირველ ბრძოლაში მაგან გამბროთთან, ხო, ძალიან დიდი ხანი გაატარა გარდში და ამ ბრძოლაში არ შეიძლება აბსოლუტურად დაუშვებელია, რომ მაგან გარდში გარდი ითამაშოს და გარდში კი პლასტიკა აქვს ძალიან მაგარი, შეიძლება ქვემოდან, მაგრამ მაინც ასე თუ ისე სტრაიკერია და მე ვიცი, რომ მაგას ძალიან კაი პრობლემები აქვს, კაი ტეიქდაუნ დიფენსი აქვს და ამიტომ მაქსიმალურად უნდა მოერიდოს გარჩი ყოფნას და ქვემოდან დარსების და ტრაიანგლების და რაღაცების კეთების ძელობას პირიქით მომენტი უნდა გამოიყენოს ყველა დაცემის შემთხვევაში და დაცემის მომენტში, რომ თავის თეძოები ეგრევე უნდა წამოხდეს ზემოთ რა, ეგრევე სივრცე უნდა შექმნას პარტერში, ეგრევე უნდა წამოდგეს და მაგრამ იქნებოდა ცუდი მომენტ თვითონაც რო გამოეჩინა თქვა ინიციატივა ტეიქდაუნის ერთი ორჯერ რა და იქ დაევნია ისმაგულოვი. იმიტომ რომ ეხა ისმაგულოვი მე ნახეთ top კონტროლი ნორმალური აქვს, მაგრამ არ ვიცი ზურგზე როგორ მოქმედებს, არ როგორც ხაბიბის არ გვინახავს თავი ზურგზე, კაი მოწინა ამდეგესთან, კაი მოჭიდავესთან, ისე ისეთ პონჩ ვიზახი, ანუ ეს ბიჭი თავი ზურგზე ეხა არ ვიცი, მაგრამ UFC-ში ყოველ შემთხვევაში მე არ მინახავს პირადად და მაგრამ ალბათ გურამის ყველაზე ისეთი არც თუ ისე საიდუმლო, მაგრამ საიდუმლო იარაღი ალბათ მაგის მარცხენა ხელია ყველას, იმიტომ რომ მე მარჯვენა სტოიკიდან ჩხულობს გურამი, მაგრამ მარცხენა ხელი აქვს ძალიან ძლიერი რა, მარცხენა ჰუკი. და ეს ისმაგულო ამას უყურს ტრიალი ცოტა რა.
spinning sheti uqars da magdros left hook-i ari zhan efekturi khandakhan zogjer ara titkmis qoltis tu boartqam amitom როგორც კიდე ერთხელ გეუბნები გიო ყველაზე მაგრად კაროჩი მაინტერესებს ყველაზე მაგრად რაც ჭამს შიგნიდან არის ინტერესი მაინტერესებს როგორ იჩხუბებენ აი მაინტერესებს ეხა ბოლობძოლის მე რომანი რას იზამს მაინტერესებს გურამის ევოლუცია მაინტერესებს გურამი რეალურად რა შეუძლია კიდე უფრო იმიტომ მიხანს რომ შტამბიშტავი იყო რაც გააკეთა გამროთთან ეხა მაინტერესებს უფრო მაგრად კიდე რას გააკეთებს და ნახოთ რა მოკლედ ეს დამიერ იზმაგულოვი არის ჩვენი ძველი ოპონენტი რაული თუთა რაული ყავს დამარცხებული იყო M1 ჩალენჯის ჩემპიონი 23-1 ურთულესი მოწინააღმდეგე არის და ძალიან დიდი ომიელოდება გურამს მაგრამ რაც შეეხება თვითონ ბრძოლას და სტილს ეს ვფიქრობ რომ მე მგონია რომ ეს უფრო დგომში იქნება ეს ბრძოლა რა ხან თვითონ იზმაგულოს უყვარს დგომში რა და ტაიგერ მუთაიში ვარჯიშობს და როგორც თქვი სპინინგ კიკები ფრანტ კიკები და კარგი ბოქსინგი აქვს და თვითონ ეს სტრუქტურა გრძელი ხელები აქვს რა და რაც შეეხება grappling-ს არ ამგონია მე რომ ინიციატივა გააკეთოს გურამმა მაგრამ რა თქმა უნდა აი იქნება რომ ტვინში ჩაუდოს მაგაში კეთახმები და რა შეეხება თვითონ underhook-ები all day man იზმაგულოვის მხრიდან არ ამგონია რომ უფრო მეტი წარმატება კონდეს გურამთან ჭიდაობაში ვიდრე გამროც, იმიტომ რომ გამროცა ბევრად უკეთესი ჩემი აზრით, ბევრად უკეთესი grappler-ი არის და ალბათ ყველა დამეთანხმება მაგაში. და თვითონ დგომში ბევრად ჯობია იზმაგულობი, რა თქმა უნდა გამროც რა. და მგონია რომ ну დგომში იქნება, მაგრამ რომ ნახავს იზმაგულობი რომ დგომში არა მგონია აჯობოს გურამს, პირიქით გურამი ატკენს, ისეთი ძალის დარტყმები აქვს გურამს, რომ მეორე ვალდებული იქნება რა და მოუნდება, რომ ჩაყანა მოუნდება და მეორე იქნება საინტერესო, მაგრამ გამროთან რომ ნახეთ ეს გურამის მალე წამოდგომა, ეგრევე სპროლები და ფეხზე ადგომები, ტეიქდაუნიდან და რივერსები, გადმოტრიალებები, აი არ ამგონია რომ გამოვიდეს და თუ დგომში იყო ეს ბძოლა ძალიან მაგარი სანახავი იქნება თუ grappling-ში იყო მე მგონია რომ გურამის დაცვა იმ დონეზე არის რომ მოახერხოს რა თვითონ აუტპუტი აქვს ვოლიუმი აქვს ძალიან დიდი რა ხო იზმაგულოს რა მაგრამ გურამთან შედარებით როგორ იქნება არ ვიცი რა ანუ რაჯობი აი ბოლო ბრძოლას ნახე ალვესთან ოქონდა აი პირდაპირ ბლიცი გაუკეთა და დააგდო ეგრევე რა და რა ვიცი გაუჭირდა კიდე წონის ჩაბარება და უჭირსო იძახიან და აი ხა ველოდები რა ვეინ აწონებს რომ აა იმედია მაშინ იმედია წონას ჩააბაროს მაგრამ იმედია ძალიან აი გაიტანჯება და წელში გაწყდება და სული გაძრება სანამ წონას ჩააბარებს და იმედია აი მე სკელეტი გამოვა სასტორზე და აი როგორ გითხრა აი ეგ ძალიან მაგარი იქნება რა იმიტომ რომ გამოვა განადგურებული ბიჭო აი მაგრამ ძალიან ბოროტ რაღაცებს ვიძახი ახლა მაგრამ და მართლა ისეთი რომ მინდა იცი რომ ორივე მოიგოს და ეს მართლა ისეთი დონის არის რომ მარცხი ბიჭო რომ აი ახლა რომ დაამარცხოს ხო გურამი ეგრევე ტოპ 15-ში უნდა ვიხილოთ გურამი დაჟე მეორე ბრძოლით რა. ხო, თან იმას გავითვალისწინებთ თუ რამხელა პრომოუშენ პრომოუტერული ფუში ქონდა გურამს თავისი ბლოკასეტისგან. მე მგონი ცოტა სტრაფად უნდა წაიწიოს წინ, ხო? ანუ აი მაგალითად ახლა როგორც თქვა და იგივე მერაბის შემთხვევაში უფრო მეც ველოდებოდით UFC-სგან უფრო წინ წაწევდნენ და ყველაფერი რაც მერაბისთვის გვეგონა ჩიტო ვერას შეხვდა. იმედია ეგრე არ იქნება. აი გურამი რომ დაამთავროს იზმაგულოვი ჩათვალე რომ გურამთან ახლოს არა აი არავის არ მოუნდება ბრძოლა გურამთან. ხო.
Oh yeah, yes, yes, yes. I want two knockouts. Sorry, knockout the gas. Sorry, the magaradra. ხო და ეხა ველოდებით Oh აწონებს. yeah. აწონები ძალიან საინტერესო არის, აი თვითონ შეგიძლია რომ დაინახო რაღაც რა, ანუ როგორ გძნობს თავს, რა მებრძოლი ხო, აი აწონებში და ძალიან საინტერესო იქნება. Ну, ძირითადად მაინტერესებს ის მაგულობის ეხა ჩვენების, რა თქმა უნდა რა, იმიტომ რომ აი წონის კლებების პრობლემები რო ქონდა და Oh. მოკლედ ჩვენი ფაით So, ვიქანი. ნახოთ რა მოხდება ახლა. ძალიან მაგარი კვირაა, მაგარი დღეები გველის, პარასკევი, შაბათი იქნება სულიწგინ-რიწგინით და მოვიგებთ თუ წავიგებთ, დედის გინება მაინც იქნება ამ ოთახში ყურების დროს და ნახოთ რა. ბავშვი აუცილებლად იზოლაციაში უნდა იყოს, რა თქმა უნდა. რა არ ამგონია კიდე ერთ ორ ჩემს რეაქციას გაუძლოს. ორ რეაქციას ერთ დღეში ვერ გაუძლებს ვერავინ, ასე რომ კაცრად უკვე მოყავს მთელი ოჯახი გავრთხილებული, რომ საერთოდ თვალთვალად არ დამინახოთ მეთქი რა. არ არსებობთ მეთქი თქვენ. შაბათს დილიდან საღამომდე, შუადღიდან ღამემდე არ არსებობს. მე არ მყავს ცოლი, არ მყავს მე შვილი. ბიჭო, სადა ძაღლები ომში ცოლი და მემალებია შვილი არ მიყავთ. სადაც ცურებიან აღარ ჩანანი. Shout out getsadze.g და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, მოგწერეთ იმეილი სპონსორშიპისთვის, ვიდეოები გამოგგზავნეთ, თქვენი აზრები ბრძოლებზე, თვითონ MMA-ზე fighthoppodcast@gmail.com. აი ესეთი კითხვა მოვიდა, სანამ დავასრულებთ, მიხაილ ჯოიშვილისგან მოკითხვა მიხაილს. ადესანია და პროხასკა თუ ჩატარდაო, როგორ მოგწონს ადესანია შანსები პროხასკასთანო და სხვა წონის არის, მაგრამ ანუ გულისხმობს რომ ადესანია თავიდან ავიდეს. ზემოთ რახან პროხასკას არ უყვარს გრაპლინგი, ხო? გასაგებია. კაი. სხვა წონის ამარა ხო ავიდა ერთხელ ადესანია ბლახოვიჩთან. კი, კი, ან ბლახოვიჩთან. ხო, მე მგონი კაი შანსები აქვს ადესანიას პროხაჩკასთან. უბრალოდ ამჯერად წონა უნდა აი აიციოს ცოტა ნორმალურად, დრო ჭირდება წონის და კუნთის მომატებას, მაგრამ არა, ხო, კაი შანსები აქვს კი. პროხაჩკას როგორი მე ახ გეუბნები, პროხაჩკა არ იქნება დიდი ხანი ჩემპიონი, ჩემი აზრით რა. პერერა დრო დაამთავრებს სტრიკლენს და თუ მოახერხა მაშინ ჯერე გნახოთ. მაშინ ადესანიას დაამთავროს. სხვა პრობლემები ექნება. არგით მოკლედ გელოდებით Fight Night-ის გამარჯვების შემდეგ 92 ეპიზოდზე წარმატებები ყველას Fight Hopper-ებს. We out. Romy, put it here.